Კრებულის გადაწყვეტილებით გარდაცვლილის მჯდომარე მდგომარეობაში დაკრძალვისას მიწის შრეგვამზე საფლავზე დაყრილის ჩათვლით უნდა იყოს სულცო და ერთი მეტრი. ამის შესახებ საკანონმდებლო მაცნეში გამოქვეყნებულ დადგენილებაშია მითითებული. აღნიშნული დადგენილება 2017 წლის 3 თებერვალს არის მიღებული. ანალოგიური წესია მიღებული 2012 წლის 17 აპრილის დადგენილებაში, რომელსაც ახალი დადგენილება დაეყრდნო. მათ შორის განსხვავება მხოლოდ დაკრძალვის ხარჯებშია. მჯდომარე მდგომარეობაში გარდაცვლილთა წესი ბოლოს ზუგდიდი საკრებულომ დაამტკიცა. ანალოგიური სახის დადგენილებები მიღებული აქვს გარდაბანის, სენაკისა და ფოთის წინა მოწვევის საკრებულოებსაც. Муниципалитетის საკრებულო, ისევე როგორც სხვა საკრებულოება, თავისი უფლებამოსილების ფარგლებში მიიღო სასაფლაოების მოწყობისა და მოვლა-პატრონობის წესები, რომელიც ითვალისწინებს გარდაცვლილის დასაფლავების წესსაც. აღნიშნული წესი მიღებულია ყოველგვარი წესების დაცვით. გაგიმართავთ, რომ წესის მიხედვით დაკრძალვა არის გარდაცვლილის ნეშტის მიწასთან მიბარების ცერემონია, რომელიც ხორციელდება რელიგიური ან და ადად წესების შესაბამისად. ასევე შესაძლებელია იყოს საგამონაკლისო შემთხვევებიც დაშვებული, როდესაც ბუნებრივი მდგომარეობა გარდაცვლილის არ იძლევა საშუალებას მისი ჰორიზონტალური მდგომარეობაში დაკრძალვისა.